მეფეს ამბობთ, ეს თოლიანი უსია, მე კი მისი წამყვანი ანაბერია ვარ. ხელმოდელი გადაცემა მეტად სასიამოვნო ფაქტი დაიწყო. ფოთის ხალბურდელთა კლუბი ოქროს ვერძი 17 წლამდე გოგონათა შორის საქართველოს ჩემპიონი გახდა. ფოთელმა გოგონებმა 24 თამაშიდან 22 თამაში მოიგეს. ყოჩა, ვულოცავთ მათ ასე დიდ წარმატებას. ნახოთ სიუჟეტი. ჩვენ ჩემპიონატი დაიწყო 30 სექტემბერს. ეს ითვალისწინებს 2018-19 წლის ჩემპიონატია. 17 წლამდე გოგონათა შორის დაიწყეთ 30 სექტემბერს თამაშები. მონაწილეობს 9 გუნდი და ეს 9 გუნდი სამჯერ შეხვდა ერთმანეთს. საბოლოო შედეგი ასეთი გვაქვს. 24 თამაშიდან 22 მოგება, 1 ფრე, 1 წაგება. ჩემპიონობა საკმაოდ კარგი შეგრძნება, მაგრამ რთული გზა გავია ერთა ჩემპიონობამდე. ძალიან ბევრი ვიშოვე მთელი სეზონის განმავლობაში. იყო შეცდომები, რომელიც უნდა გამოვასწოროთ შემდეგ სეზონზე. ჩემპიონობა არის ძალიან სასიხარულო ამბავი და მით უმეტეს ჩვენი გუნდისთვის ეს არ არის არც პირველი და არც უკანასკნელი. ჩემპიონობა მოითხოვს ძალიან დაძაბულ სეზონს. ჩვენი სეზონი დაიწყო 30 სექტემბერზე 8 მაისს დასრულდა. მთელი წელი მიმდინარეობდა ძალიან რთულად და დამქანცველად. სათამაშო ქონდა 24 თამაში და 24 თამაშიდან გვაქვს 22 მოგება, რაც დამსრულდა იმითო გახდეთ საქართველოს ჩემპიონები 17 წლამდე გოგონებში. ეს არ არის პირველი და ჩვენ გავგრძელებთ ჩემპიონობას მომავალ წლებშიც. რა თქმა უნდა და ამაში ძალიან დიდი დამსახურება მივუძღვით ჩვენ სამ ტრენერს, დააჯან გეფერძეს, გელო ჯვანიაძე და თემო ჭანტურიას, რომელთაც ყოველს სახელით ვუხდი ძალიან დიდ მადლობას და მინდა რომ მრავალი წარმატება კიდევ მათთან ერთად გავიზიაროთ. ჩვენს ქალაქში ჩატარდა ინტელექტუალური თამაში რა, სად, როდეს, სადაც მონაწილეობა მიიღო 11-მა საჯარო სკოლა. დეტალები ნახოთ სიუჟეტში. მიმდინარეობს ინტელექტუალური თამაშების ფესტივალი ქალაქ ფოთში საჯარო სკოლის გუნდებს შორის. აღნიშნულ ფესტივალში მონაწილეობა მიიღო ქალაქის 11-მდე საჯარო სკოლის მოსწავლეთა გუნდებმა. დღეს არის დასკვნითი ტური, საფინალო ტური, რომელშიც გადასული არის რამოდენიმე საჯარო სკოლა. გაიმართა ფესტივალის თამაშები ბრეინ რინგის, ერუდიტ სექსტეტის და რასადროდის ფორმატში. დღეს გამოვლინდება საპრიზო ადგილებზე გასული საჯარო სკოლის გუნდები და გამარჯვებული მოთამაშეები. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ეგიდით დღეს იმართება ინტელექტუალური თამაშების ფესტივალის მესამე საფინალო დღე, სადაც გუნდები ერთმანეთის წინააღმდეგ დასხდებიან ბრეინ რინგის სათამაშოდ. გამართა უკვე რასადროდის და ერუდიტის ფინალები, გამოვლინდნენ გამარჯვებულები. რაც შეეხება თვითონ ფესტივალს, სამივე თამაშის ჯამში გამოვლინდება ერთი გამარჯვებული სკოლა, რომელსაც გარდაიცემა 2011 წლიდან მოყოლებული, ასე ვთქვათ, დაწესებული გარდამავალი თასი და სკოლის ბიბლიოთეკას გადაეცემა წიგნები. გამოდივარ ქალაქ ფოთის ნომერ 1 საჯარო სკოლის სახელით. ძალიან დაძაბული თამაშია. გუშინ წიგავედით პირველ ადგილზე, დღეს გავედით მეოთხე ადგილზე, გუნდები ვარ თანაბარი ქულებით და იმედი მაქვს, რომ გავიმარჯვებ. ყველას უსურებ წარმატებას. საქართველოს დედაქალაქში ტარდება საერთაშორისო სამეჯლისო ცეკვების კონკურს ფესტივალი, სადაც მიემგზავრება სპორტული ცეკვების სტუდია ოცნება. წარმატებები უსურვთ მათ. გაცხობა ეს არის, რომ სისტემატურად ემზადებით ამდენი ხანია ველოდებით ჩვენ ამ დიდ საერთაშორისო ტურნირს.
ბავშვები არიან თითქმის მომზადებულები და შედეგს ალბათ დაველოდებით. კონკურსი იმართება საქართველოს დედაქალაქ თბილისში. ვფიქრობთ, რომ იქნება დიდი კონკურენცია და ვეცდებით, რომ გავაკეთოთ ჩვენი მაქსიმუმი. მე ვცეკვავ უკვე 6 წელია და დიდი მოლოდინი მაქვს, მიხარია ძალიან წასვლა და ვფიქრობთ, რომ ყველასთვის წარმატებული იქნება ეს კონკურსი. მისდა მივხედავთ, რომ მე არ გამოდივარ შეჯიბრებაზე. ჩამოდიან მრავალი ქვეყნებიდან სხვადასხვა მსაჯები და ვუსურვ ყველას წარმატებას. მივდივარ საკუთში, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემ გოგოების გვერდით. ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე.